Salome, რავი გარება ამ ძუთას კлау შენთან მომდივართ. შეძახილების მის ასევე აქციის მონაწილეებს ლაზერები უჭირავს ხელში, რომელსაც ანათებენ პოლიციის თანამშრომლებს, რაც საზიანო არის ადამიანის მხედველობისთვის, ასევე ანათებენ წყლის ჭავლის ავტომობილისთვის იმ შემთხვევაში, თუ დაიძრება წყლის ჭავლის ავტომობილი და ამ სანაც მას მიანათებენ, მას ხედვის არეალი გაურთულდება და ამისთვის გამოიყენება როგორც წესი საპროტესტო აქციებზე. ამ წუთებში ისმის უბრალოდ შეძახილები და საქართველოსა და ევროკავშირის დროშა ფიალებს ჩემს ხელ მარჯვნივ, ანუ რუსთაველის შიგნიდან ტერიტორიაზე და ადამიანები შეამოწმეს ბოქლომი კარგად არის თუ არა დადებული. ეს გამაგრებული არის პოლიცია, მათ ზევით კი უკვე სპეცრაზმი. მონაწილეობა იმხელა გააჟღერეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ 12 საათიდან უნდა განახლდეს პროცესი საპარლამენტო პარლამენტში, ამბობენ, რომ არ დაიშლებიან, დარჩებიან რუსთაველის გამზირზე. როგორია მათი სხვა სამოქმედო გეგმა, ჯერჯერობით უცნობია. ცდილობ ხომ მოვისმინოს, სულ რამდენიმე წამი მჭირდება. და ერთხელ შეახსენეს ერთმანეთს, რომ მათ ასჭირდებათ რაიმე უფლება იმისთვის, რომ გამოვიდნენ და საშუალო დაკავების გადასხდა საკუთარი პოზიცია, მათ შორის დავეთი დაკავების კადრი აღარ ჩიტაძეზე აქ დაკავება არ ხდება. ამ წუთას ჩვენ ხედავთ პირდაპირ ეთერში დაკავების კადრს, პირდაპირ ეთერში ვხედავთ ჩაფხუტით შეიარაღებული ახალგაზრდა, ანუ თავდაცვისთვის. გიორგი კვიჟინაძეა მასთან ერთად. დიახსოფოთ, თქვენ ხედავთ პირდაპირ ეთერში კიდევ ერთი მოხალათი და რასაბოს მოხალათი. სავენ ახლა. დამაკავეს იმიტომ რომ არიან ზონდერები. ეს არის ამ მოქალაქის სიტყვები, რომელსაც ახლა აკავებენ და რომლის დაკავების კადრებსაც თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებდით. თვალყურს თქვენ ხედავთ სამართალდამცველები, როგორ სავენ მას ავტომობილში, უფრო სწორად კი სავენ გოდიშით არ გამოთქვისთვის, მაგრამ ეს ადამიანი ჩატენეს უბრალოდ ამ ავტომობილში. თქვენ ხედავთ რა ფორმით ის აიყვანეს უკვე, სავარაუდოდ გადაიყვანენ დროებითი მოთავსების იზოლატორში. ასე სათითაოდ გამოყავს სამართალდამცველებს მოქალაქეები ეტაპობრივად და მიმდინარეობს მათი დაკავება. ჩვენ ნახეთ ცოტა ხნის წინ ასევე ამ ტერიტორიაზე რამდენიმე მოქალაქის დაკავება და ზუსტად ანალოგიური ხელწერე აქვს სამართალდამცველებს. ერთი და იგივე მეთოდებით აკავებენ ადამიანებს. ასევე ჩვენ თვალყურს ვადევნებდით პირდაპირ ეთერში. ახლა უნდა ვაჩვენოთ, ძალიან კარგი კადრია პარლამენტის ჭიშკარი, გვერდითა შესასვლელი, თუ როგორ და რამხელა ბოქლომებს ადებენ სამართალდამცველების სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. ასევე ჭიშკარს უკნიდან დამატებით რკინის ჯებირები გაუკეთეს გასამაგრებლად და ხედავთ თქვენ ამ პროცესს, ადევნებთ თვალყურს. 1-2-3 ბოქლომი დაადეს დამატებით აი რკინის ჭიშკარს. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ამ ჭიშკარის უკან არის მეორე ჭიშკარიც დამონტაჟებული და როდესაც უკვე დაასრულებენ გამაგრების სამუშაოებს სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები, შემდგომში უკვე იქნება აი უკვე მოხურავენ. ახლა ჩვენ ხედავთ პირდაპირ ეთერში მეორე ჭიშკარსაც, როგორც ჩანს, საგულდაგულოდ ამაგრებს ქართული ოცნება ხელისუფლება საკანონმდებლო ორგანოს შესასვლელ ყველა კარს, ყველა ჭიშკარს. ნახეთ ცოტა ხნის წინ ასევე დაკავებები, მოქალაქეებს ეტაპობრივად აკავებენ სამართალდამცველები, ანცალკევებენ და სათითაოდ გამოყავთ უკვე ეს ადამიანები აქციდან, იტაცებენ და შემდგომში უკვე სწავენ დაკავების ავტომობილში, რომლებიც არის მობილიზებული და არაერთი ასეთი ავტომობილია მობილიზებული და შემდგომში ისინი გადახავთ სავარაუდოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს დროებითი მოთავსების იზოლატორში. ასეთია ახლა აქ არსებული სიტუაცია. თქვენ ხედავთ საკმაოდ აი ეს კადრი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ, რეალურად ასახავს ქართული ოცნების სახეს, თუ როგორ ეშინია ხელისუფლებას მშვიდობიანი ადამიანები, მშვიდობიანი აქციის მონაწილეების, რომლებიც აპროტესტებენ რუსულ კანონს, რუსული კანონის მიღებას და ეს ადამიანები იბრძვიან
მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ქვეყანამ არ დაკარგოს ევროპული პერსპექტივა, არ დაკარგოს კანდიდატის სტატუსი და არ დაბრუნდეს კვლავ უკან. კი ბატონო, პარლამენტის მიმდებარე ჩიგნიდან ხედავთ. გიორგი, კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტოთ, ქეთი ნადიბაიძე მუშაობდა მთელი დღის განმავლობაში პარლამენტში ჩიგნით. დაახლოებით 12 საათის განმავლობაში აკვირდებოდა, როგორ დიდგულზე იყო ქართული ოცნება, რომ ამ კანონს გაიტანდა. ახლა ჩვენ ხედავთ, ნახეთ რამდენიმე ცოტა ხნის წინ პრინციპში პარლამენტის შენობიდან გამოსული მანქანები, რომლებსაც რუსებო ამ შეძახილებით აცილებდნენ, დიდი ალბათობით იქ იყვნენ პარლამენტის წევრები იმ მანქანაში. შემდგომ ნახეთ ჩარაზული კარი, რამდენიმე ბოქლობ დადებული, აჭედილი სპეციალური დამატებითი სამაგრებით გამაგრებული პარლამენტის შესასვლელები, საიდანაც მანქანები შედიან და გამოდიან ხოლმე. კითხვა გვაქვს ასეთი პრინციპში ალბათ ჩვენს კორესპონდენტთან, ამ წუთისთვის პარლამენტის შენობაში, როგორც ჩანს, ქართული ოცნების წევრები აღარ რჩებიან. თუმცა თუ ხვალ დაინიშნება მთავრობის ბოდიშვილი პარლამენტის ხდომა, მათ მიუხვდებათ კვლავ ამ შენობაში შესვლა. რაღაც სხვა გეგმას ამუშავებს, როგორც ჩანს, ხელისუფლება. ისე საგულდაგულოდ ჩარაზეს ეს კარები, რომ კითხვა-კითხვათ რჩება, ხვალ ხომ უნდა გააღონ. ქეთი, სად იმყოფები მთელი დღის განმავლობაში პარლამენტში ნით მუშაობდი შენ და ეს აღანგებოდ ჩარაზული კარები, რისი მანიშნებელია? კი დაკეტეს, მაგრამ თვითონაც ხომ უნდა შევიდნენ ხვალ? თუთია დაგვატოვებინეთ საკანონმდებლო ორგანოს შენობა, სადაც თელი დღის განმავლობაში ვიყავით მედია მუშაობდით და ვაშუქებდით ხდომას. აი ასეთი ვითარება არის ახლა პარლამენტის უკანა შესასვლელთან. რამდენიმე წუთის წინ აქ მოვიდა რამდენიმე მიკროავტობუსი დამატებითი სპეცაზმი, განთავსდა ამ ტერიტორიაზე. კადრში ხედავთ, საზოგადოება აი ამ მიკროავტობუსებმა დატოვეს ძალოვანი უცხოების წარმომადგენლები უკანა შესასვლელთან, ნაწილი აქ რჩება, ნაწილი წეღან გადავიდა ჩიტაძის ქუჩის ტერიტორიაზე. საკმაოდ ბევრი სამართალდამცველი აქვს, როგორც პოლიციელი, ასევე სპეცრაზმის წარმომადგენელი. შენ როცა დატოვე პარლამენტის შენობა, უმრავლესობის წევრები შიგნით აღარ იყვნენ? დეპუტატები შეიძლება ითქვას, რომ შიგნით არ იყვნენ. შეიძლება რამდენიმე გამონაკლისი არის, ის შესახებაც მე ინფორმაცია არ მაქვს, თუმცა პარლამენტის ეზო ახლა დეპუტატების მანქანებისგან ფაქტობრივად არის დაცილი. მათ ჩიტაძის ქუჩაზე გაუკეთეს კორდონი და ავტომობილებით აი ამ კორდონის გავლით დატოვეს ტერიტორია. დაახლოებით 9:40 წუთის წინ მოხდა ეს ყველაფერი, კოლონა გავიდა პარლამენტის ეზოდან და შეიძლება ითქვას, რომ უმრავლესობა დეპუტატ ტების აღარ იმყოფება უკვე საკანონმდებლო ორგანოში. შესაძლოა იყოს რამდენიმე გამონაკლისი, რომლის შესახებაც უბრალოდ ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს. მედიასაც დაგვატოვებინეს შენობა, გითხრეს, რომ დასრულდა სამუშაო დღე დღეს საკანონმდებლო ორგანოში. დამთავრებული არის ხდომა, იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე კენჭი უყარეს დოკუმენტს, მწანე შუქს უნთებს, შეიძლება ითქვას, იურიდიულ საკითხთა კომიტეტი ამ კანონპროექტს. ხვალანზე უკვე მედია ველოდებით კვლავაც პარლამენტში, რომ იყოს განხილვა უკვე სესიაზე და პირველი მოსმენის დამტკიცება. კი ბატონო, ხომ არ თქმულა რაიმე დამატებითი დეტალი? 17 მაისი იყო მანამდე თქმული, რომ 17 მაისს დასრულდება კანონის მიღება, მაგრამ ყველა მიცის, ვინც ამ პროცედურებში ერკვევა, რომ პირველი მოსმენაა თავარი, რომელიც დიდი ალბათობით ხვალანზე გიქნება, როგორც შენც გვიდასტურებ, ხომ? რომ დანამდვილებით ამ კვირაში იქნება პირველი მოსმენა და განხილვა და შემდეგ კენჭის ყრა სესიაზე. ეს იქნება ხვალ ან ეს იქნება ზეგ? დღეს არ დაუკონკრეტებიათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ხვალ სასესიო დღე არის პარლამენტში, 12 საათზე იქნება ხდომა, დაიწყება პოლიტიკური განცხადებებით, მანამდე არის ბიუროს ხდომა და გავიგებ დამატებით დეტალებს ამ კანონპროექტის განხილვა, როდის იქნება. აი ახლა დაიძრა სპეცრაზმი, რომელიც განლაგებული იყო პარლამენტის უკანა შესასვლელთან და ისინი მიემართებიან ჩიტაძის ქუჩისკენ, როგორც ჩანს, დამატებითი გამაგრებას მიჩნევენ საჭიროდ ჩიტაძის ქუჩის და მიემართებიან სწორედ იქეთ, სადაც ისედაც ბევრი პოლიციელია. აი შენ დახდება ახლა ეს კადრი, შენი კადრია, რასაც უყურებთ. სპეციალური დანიშნულების რაზმის საიდან მოვიდა ახლა ეს ხალხი? ეს იყო შიგნით პარლამენტის შენობაში, კეთი?
სოფო ეს ადამიანები რამდენიმე წუთის წინ დაახლოებით 10 წუთის წინ მიკროავტობუსებით მოიყვანეს, 5 მიკროავტობუსი შემოვიდა პარლამენტის უკან ამხარეს და დაიცალა ეს ავტობუსები და საკმაოდ დიდი რაოდენობის ძალოვანი მუწყების წარმომადგენლები. ანუ შენი კამერა და შენ ახლა ხარ ჩემს წრე რომ დამატებითი რაზმები მოდიან ახლა რუსთაველისკენ, 5 მინიმუმ ავტობუსი, მიკროავტობუსი დათვალე შენ. კი ბატონო. აი დიახ. აი მიკროავტობუსები აქ დგას ჯერჯერობით არ წასულა, დაცლილი არის ეს მიკროავტობუსები უკვე და აი აქთან გადმოვიდნენ ეს ადამიანები.